Dark Sonic-ის მანქანის პირველი დონისგან Dark Sonic-ის მილიონი დონის მანქანამდე, Dark Sonic-ს ძალიან დაბალი დონის მანქანა აქვს და Dark-ში Sonic-თ არ ბოლა წააგო. ამიტომ ჩვენი Dark Sonic-ის მანქანის დონის ამაღლება მოგვიწევს. Sonic-ი ყველაზე მაღალ დონემდე მოვიგებს თუ არა ბნელ რბოლას და გადავარჩენთ მსოფლიოს. წავედით! კარგი, ყველას მოგესალმებით ბნელი მანქანების საბოლოო რბოლაზე. ყველას ჰქონდათ დრო, რომ თქვენი დონისთვის მომზადებულიყავით, ასე რომ ეხლა თქვენ თვითონ წარდგებით. Sedentarismo coche comenzó la carrera que tiene 10 millones de dólares de premio. Yo soy Dark Shin Sonic y tengo un coche oscuro del nivel 900. მოდით ნახოთ, წავედით. ეს თითქმის ყველაზე მაღალია, რაც არსებობს და უდავოდ საუკეთესოა. მე ვარ Dark Shadow და მყავს მუქი ფერის მანქანა მე-100 დონის. 100,000-იანი, რომლითაც ვაპირებ ამ რბოლაში გამარჯვებას. მე ვარ Dark Silver-ი და მყავს მუქი ფერის მაგარი მუქი ტანკი 10,000 დონის. მე ვარ Dark Knuckles-ი და ჩემი მუქი ფერის ტანკი 1000 დონისაა. ნებისმიერის დასამარცხებლად მზადაა. მე ვარ Dark Daisy და მყავს მაგარი მანქანა, რომელიც, კარგი, ძალიან მუქი არ არის, მაგრამ ჩემი მეგობარი სონიკის პატივსაცემადაა და 100,000 დონისაა. მე ვარ Dark Amy და სიმართლე რომ გითხრათ, მანქანა არ გამიკეთებია, არამედ ქალური მოტოციკლი გავაკეთე, რომელიც მხოლოდ მე-10 დონისაა. მაგრამ მაინც მაგარია. მე კარგი, მე ვარ Dark Sonic-ი და მყავს მუქი მანქანა პირველი დონის ჯანდაბა. მიუხედავად იმისა, რომ მუქი ვარ, მაინც შველი ხალხს ჩემი სიბნელით და კარგი. არ მქონდა დრო, რომ მანქანა გამეუნჯობესებებინა ამდენი ადამიანის დახმარების შემდეგ. სინამდვილეში, შეხედე ჩემს ხელებს, ფეხებს, სხეულს. გავმხტარ ვარ. და კი, თქვენ ძუღართ, რომ ასე დამღლელად იქცევით. თქვენი ცხოვრება არ მაინტერესებს, მხოლოდ ის გრანდიოზული რბოლა მაინტერესებს, რომელიც ახლა დაიწყება. Ora por esos 10 millones de dólares. და იწყება სამიდან. Dos, uno, dos, 999 1990 და მასთან ერთად საკმაოდ სწრაფად შემიძლია სიარული. სხვათა შორის არ მithქვამს, რისთვის მინდა ეს ფული. და საქმე იმაშია, რომ ეს ფული მინდა, რათა შევძლო მსოფლიოს დაპყრობა. ჩემს სიბნელესთან, ჩემს ძალასთან, ჩემს სუპერმანქანასთან და ამ ფულთან ერთად შეძლებ პლანეტის დაპყრობას. ასე რომ ვნახოთ ვინ. ეი, ერთი წუთით, ნუ ფიქრობ, რომ შენსას მიაღწევ. Dark Shadow, ამ უზარმაზარი მანქანით, რომელიც მე მაქვს, მე 100,000 დონეზე ვაპირებ შევეჯიბრო გამარჯვებისთვის. შეიძლება მე არ ვარ გმირი, მაგრამ მაინც ვიბრძოლებ, რომ ის ფული მე წავიღო და არა შენ, წეულო Dark Sin Sonic-ო. მე ვაპირებ ამას. მე მოვიგებ. მეც ნუ ფიქრობთ, რომ ჩემი ტანკი თქვენს მანქანებზე ნაკლებია. მე ვარ Dark Silver-ი და ეს მე-10,000 დონის ტანკი. ბევრ რამეს შეძლებს. ასე რომ ნუ გამაღიზიანებთ. ყველას ნამდვილ სემას მოგიწყობთ. არ დავრჩები უქმად და ის ფული მე მივიღებ. და ეს ვიქნები მე, Dark Silver-ი, ვინც გადაარჩენს მსოფლიოს. ერთი წუთით, ლუზერები, ჯერ კიდევ არ გინახავთ ჩემი მე-1000 დონის მაგარი მანქანა მოქმედებაში. ამ მანქანით ყველას გცემთ, მალე ნახავთ. მე ვარ Dark Knuckle. მე შეუჩერებელი ვარ და თუ ვინმე მომიახლოვდება, ჩემს ძალას გამოვიყენებ და გავანადგურებ. ჩემი სიბნელით და ჩემი მე-1000 დონის მაგარი მანქანით. ერთი წუთით, სადგომიოთ რომ მიდიხართ ჩემს გარეშე. Dark Dance-ით მონაწილეობს ამ რბოლაში. მზად იყავით, რადგან ჩემი მანქანა ისეთი ძლიერი არ არის, როგორც თქვენი, მაგრამ ის მე-100 დონისაა. და ძალიან სწრაფია, რადგან ის ჩემს დიდ მეგობარ სონიკს ედღვრება. აი, ჯანდაბა, იმედი მაქვს მას კარგად წაუვა, მიუხედავად იმისა, რომ მისი მანქანა ძალიან დაბალი დონისაა. მაგრამ მე აქ ვარ, რომ დავეხმარო თუ საჭირო იქნება. და დაწვულებული ვარ, ჩვენი მეგობრებიც ასე მოიქცევიან. ასე რომ წავედით. ყველანი შევეცდებით, რომ Dark Sin Sonic-მა ვერ მოიგოს. ერთი წუთით, ბიჭებო. Dark Amy-ც მონაწილეობს ამ რბოლაში. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მოტოციკლი მე-10 დონის, ცოტა სრიალებ და მართვათულია. ვიცი, რომ ეს მანქანა არ არის და არც ისეთი ბნელია, მაგრამ მაინც ვაპირებ მონაწილეობას და არ დავნებდები, აი. ეს უნდა გავაკეთო ჩემი საყვარელი Dark Sonic-ისთვის. მინდა რომ ჩემი შეყვარებული იყოს და თუ ბევრი ფული მექნება, დარწმუნებული ვარ, დამთასმდება, რომ ჩემთან იყოს, რადგან ძალიან ვაღმერთებ მას, დიახ. ერთი წუთით, მე ჯერ კიდევ არც კი დამიწყია. წამო, მოდი, უბრალოდ ცოტა უჭირს დაქოქვა, კარგი? მაგრამ გპირდებით, რომ უკვე თითქმის გამოვდივარ. წამო, წამო, წამო. ეს ჩემი დარკ სონიკის მანქანაა და გპირდებით ბევრი რამ შეუძლია. ვის ვატყუებ? პირველ დონეზეა და თითქმის სიჩქარე არ აქვს. ცდი ამ მოსახვევს სწრაფად შეუარო. ზუსტად ასე. და არა, არა, უკვე ჩერდება ჯანდაბა, ამით არანაირი შანსი არ მაქვს მოვიგო. მაგრამ მაინც მე სონიკი ვარ და თუ რამე მახასიათებს, ეს არის გამძლეობა. ამიტომ დავაჩქარებ და ვცდი გამარჯვებას. და ყურადღება ყველა მონაწილეს. დაბრუნდით ფინიშის ხაზთან, რადგან გვყავს გამარჯვებული. ჯანდაბა, სწორედ ახლა, როცა მანქანა იწყებდა მუშაობას, უნდა შევბრუნდე და დავბრუნდე ფინიშის ხაზთან. ეს საშინელებაა. მაგრამ კარგია, რომ უკვე თითქმის აქ ვარ. კარგი, იქიდან შემიძლია ვნახო რა მოხდა. მხოლოდ იმედი მაქვს, რომ დარკ სინ სონიკმა არ მოიგო, თორემ მოდი რა, არ მჯერა. რა მოხდა აქ? ასე რომ ჩვენ გვყავს დიდი გამარჯვებული, ყველა მიულოცეთ Dark Sin Sonics რბოლისა და პრიზის გამარჯვებულს. ზად იყავით. წავედით იდიოტებო, რადგან ეს არის სამყაროს დასასრული, ისეთი როგორიც იცნობდით. და არა, გაჩერდი იქ. არ შემიძლია დაუშვა რომ შენ მოიგო პრიზი. ასე რომ არ ვიცი რა გავაკეთო. იფიქრე სწრაფად დარკ სონიკ. ამით მე გიწევ რბოლაში. 1-1-ზე პრიზისთვის. შენ მე შენი სულელი, პირველი დონის ბნელი მანქანით. ნუ გამაცინებ. ხვალ იგივე დროს იმავე ადგილას. რას ფიქრობ? დათანხმდები თუ მშიშ არა ხარ? როგორ, არავინ მირეკავს? ჩემთან უკან დაიხია და ისე გაეცალა. კარგი დარკ სონიკ, თანხმდები რბოლაზე. მაგრამ ერთი პირობით. ეს იქნება? თუ წააგებ, მოკვდები, რას ფიქრობ? მგონია ეს სისულელეა. გამოწვევა მირებულია. მივდივარ რომ ჩემი მანქანა მოვამზადო. ღმერთო ჩემო, ნამდვილი სულელი ვარ. როგორ შევძელი ეს გამეკეთებინა? მაქვს პირველი დონის მანქანა, რომელიც ძლივს მუშაობს. რბოლას ვერ მოვიგებ და მოვკვდები. ასე ნუ ამბობ სონიკ, რაც გააკეთე ძალიან მამაცური იყო. ამიტომაც ასე ძალიან მცემ პატივს. ამიტომაც გაძნე ჩემს მეათე დონის მოტოციკლეტს, რომ ის ინატიები გამოიყენა და შენი მანქანა გააუმჯობესო. რას ფიქრობ? რა? მართლა ამბობ? მაგრამ არ ვიცი, ეიმი, მე მიიღე სონიკ და მერე გამომკევი და გეხმარები რომ შენი მანქანა 100-მდე დონეზე გაუმჯობესო. გამოიწერე ალხი. მერე გამომკევი, მე დაგეხმარები რომ 1000 დონეზე აიყვანო. მე ისევ მოწკენილი ვარ რომ რბოლა წავაგე, მაგრამ მაინც დაგეხმარები. თუ მსოფლიოს ბედი დარკშინ სონიკის ხელშია, მირჩევნია შენ დაგეხმარო სონიკ. ასე რომ მოდი ჩემთან, როცა საჭიროდ ჩათვლი. ბიჭებო, გულით მადლობას გიხდით ყველას. მე ამას გავაკეთებ. მოდი ვნახოთ, ემის მეათე დონის მოტოციკლს ჩემს მანქანას შევაერთებ და ვნახოთ რა მოხდება. სწრაფი თამაში. გაქვს მხოლოდ 20 წამი რომ დაალაიქო. გამოიწერე არხი და ჩართე ზარი, რომ დარკ სონიკის მანქანა გააუმჯობესო. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას დარკ სონიკი, შეგიძლია ისეთი მაგარი მანქანა გქონდეს, როგორიც მას აქვს. ასე რომ მე შენ ადგილას ვიჩქარებდი. დრო თითქმის იწურება. იჩქარე, იჩქარე, იჩქარე ღმერთო ჩემო, ის სიბნელის ძალას ერწყმის. ეს საოცარია, დიახ, დიახ. დიახ, ეს საოცარი იყო. დავიბრუნე ჩემი დარკ სონიკის ფორმა და მთელი ბნელი ძალით. ეხლა დარკ სონიკის მანქანა მაქვს. მართლა, მეათე დონე რაც საოცარია. ასე რომ ტეილს, რა სიტყვი, პირდაპირ ავამაღლოთ ეს მანქანა. მე 100 დონემდე. 100-მდე. დიახ. და აი აქ ვარ, სად ჯანდაბაში მოვხდი. როგორც ჩანს, ძალიან მაღლა ავედი და ცაში ვარ. ეს რა არის ტეილს? ეს არის დიდი საბოლოო გამოცდა, რომ დავთმოდეთ ჰისი ხარ თუ არა მანქანის. მეასე დონიდან. მოგიწევს შენი უნარებისა და მართვის ჩვენება. წარმოუდგენელ და გაუვალ ყინულის რამპაზე, რომელიც შენს მანქანას უფრო და უფრო აასრიალებს და არსებობს საშიშროება, რომ უფსკრულში ჩავარდე. და რომ იქამდე მიაღწიო, მოგიწევს სიკვდილის მარკუჟის გავლა, რაც მხოლოდ მას შეუძლია, ვინც ძალიან კარგად მართავს. ასე რომ წავედით, დარკ სონიკს წარმატებებს გისურვებ და დაიმახსოვრე, ამას შენ სასიკეთოდ ვაკეთებ. სუპერ. სიცოცხლეს უნდა გავრისკო სიკვდილის რამპებზე და ყინულის ტრეკებზე ჩემი სასიკეთოდ. როგორც ჩანს, სხვა გზა არ მაქვს. ასე რომ მივდივარ საბურავების წვით და ყველაფერს ვუდებ. სულ მცირე. ეს მეათი დონის მანქანა უკვე აღჭურვილია ტურბოთი, რაც მეხმარება ბევრად უფრო სწრაფად ვიარო. ასე რომ წავედით. დროა ავიღო ეს სიკვდილის აღმართი, რომელიც საკმაოდ მაშინებს, მაგრამ თუ ვინმეს შეუძლია მისი გადალახვა, ეს მე ვარ, სიბნელის ბატონი, დარკ სონიკი. მივდივარ, კარგი, კარგი. არ მინდა კონტროლი დავკარგო, მაგრამ რთულია. წავედით! წავედით. და ეხლა კი ვაჩქარებ და ტურბოს ურთავ. წავედით, წავედით. ავდივარ, ავდივარ. ო, ღმერთო ჩემო, მგონი ძალიან მაღლა ავედი. არ მინდა დავეცე. არა, არა. წავედით, წავედით. დიახ. მიჭირდა, მაგრამ გაუძელი სიკვდილის მარბუს. ეს საოცარი იყო. და ეხლა მოემზადე Dark Tales, რადგან ყველაფერს ვდები. ის ყინულიანი ტრასა საერთოდ არ მაშინებს, ასე რომ წავედით. უკვე აქ ვარ. ვნახოთ. ფრთხილად. კარგი, მგონი ტურბოს უნდა გამოვიყენო, რომ ყინულამდე მივიდე და მერე ვილოცო, რომ სიცარიელეში არ ჩავარდე. ასე რომ წავედით. კარგი, კარგი. ჯერჯერობით საკმაოდ კარგად მივდივარ. მგონი მანქანას ვაკონტროლებ. თუმცა არა, ყინულის გამო კონტროლი მეკარგება. ეს არ მონწონს. წამო! წამო, გაუძელი, გაუძელი, სონიკ. ეს ძალიან რთულად ჩანს. კიდევ ცოტა. აუ, არა, უკვე ბრუნვასაც ვიწყებ, ჯანდაბა, ეს არ მომწონს. წამო, წამო. მაგრამ ჯერჯერობით გამომდის. უტრიალებ, თითქოს გადავარდები, მაგრამ გამომდის. ოხ, ასე კეთდება საქმე. ნახე ეს. Tails, მნიშვნელობა არ აქვს ყველაფერს რომ ვეჯახები. არა. არა, არ მინდა დავეცე, ამიტომ ტურბოს გამოვიყენებ, რომ ისევ ავიწიო. ღმერთო ჩემო, ეს საოცარი იყო. მეგონა უკვე უფსკრუში ვიყავი და მაინც ავედი. ეს ნიშნავს, რომ დაუმარცხებელი ვარ. Tails, ასე რომ მოემზადე, რადგან Dark Sonic-ი ბოლომდე წავა. ჩემი მანქანა მეათი დონისაა, მაგრამ დღეს არ მინდა დავეცე. წავედით. წამო, წამო! ხო, უნდა იცოდე Tails, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მანქანა მეათი დონის და გინდა უფსკრულში ჩამაგდო, მე Dark Sonic-ი ვარ და შემიძლია გადავრჩე შენს ნებისმიერ გამოცდას. ასე რომ ნახე, ეს არ მადარდებს. რამდენჯერაც საჭირო იქნება, გადმოვრუნდები. მაგრამ ყინულს ჩემს სასარგებლოდ გამოვიყენებ, რომ დავსრიალო. წავიდეთ! წავიდეთ, გავაგრძელოთ წინ და საბოლოოდ აქ დავეშვათ. რას ფიქრობ ამაზე Dark Tales? რთული იყო, მაგრამ შევძელი. ღმერთო ჩემო, სონიკი საოცარი იყავი. ორჯერ მეგონა რომ ჩავარდებოდი, მაგრამ მერე არა. მერე კი, მერე ისევ არა. და შენ უბრალოდ საოცარი ხარ. ასე რომ ხო აიღე ჩემი 100 დონის მანქანა და გააკეთე რაც საუკეთესოდ გამოგდის. რა თქმა უნდა, მეგობარო, დიდი მადლობა. დროა გავაკეთოთ ნამდვილი Dark Sonic-ის 100 დონის მანქანა. ასე რომ, აიღეთ ჩემი სიბნელე და გააუმჯობესეთ ერთი Dark Sonic-ის 100 დონის მანქანა. დიახ, დიახ, დიახ. რას ფიქრობ ამაზე, Tails? ეს ნამდვილად ნამდვილი Dark Sonic-ის 100 დონის მანქანაა. ახლა კი მას გამოვიყენებ, რომ ვესტუმროთ Dark Knuckles. გავივლი მის გამოცდას და ავიმაღლებ დონეს მე 1000-მდე. რა თქმა უნდა. და ბოლოს აი აქ ვარ. რა ჯანდაბაა ეს გამოცდა, რომელიც მომიმზადე Dark Knuckles. კარგი, კარგი, კარგი. კეთილი იყო შენი მობრძანება, Dark Sonic, ძალიან საშიშ გამოცდაზე. 1000 დონის მანქანა, როგორიც ჩემიას, ასეთი გამძლეობით მისი შოვნა ძალიან რთულია. ამიტომ მოგიწევ შენი ბნელი მანქანით გაუძლო ჩემს ტრასას, სადაც მილიონი დამანგრეველი ქარის წისქვილია. თუ ამას შეძლებ, აქ დაგელოდები, შენი ჯილდოთი. ეს ძალიან მიმზიდველად ჟღერს. და რა თქმა უნდა, ჩემი მანქანა ყველაფერს გაუძლებს. მე მყავს Dark Sonic-ის მანქანა. მე-10 არა, მე-100 დონეზე, რომელიც უკვე ავწიე, ასე რომ ჩემთვის ეს ძალიან მარტივი იქნება. რა დარტყმა იყო პირველივე. ეს წისქვილები საკმაოდ ატრიალებს ადამიანს, მართალია. მაგრამ თუ ვინმეს შეუძლია ამის გადალახვა, ეს მე ვარ, Dark Sonic-ი. წავედით. რა ჯანდაბა! პირველ წისქვილსაც ვერ გავცდი. ახლა კი. კარგი, აქედან გავაგრძელებ. პირდაპირ. არა, ეს წისქვილები ძალიან რთულია გადასალახად, მაგრამ აქედან შევძლებ. აი, აი. აი, კიდევ რამდენჯერ უნდა დავტრიალდე? ჯანდაბა! რა ჯანდაბამ დამტოვა თავდაყირა? არა, ეს ძალიან რთული იქნება. თუმცა თუ ჰაერ რამდენიმე წისქვილის ზემოდან გადალახვა. დიახ, ეხლა ჩემი მანქანა ტრიალს არ წყვეტს, მაგრამ უკვე გამომდის. უცდი უკუსვლით მოძრაობას. არა, არა. ეს ერთ-ერთი ყველაზე რთული ტრასაა, ამაში ეჭვი არ არის, მაგრამ ვაუ! იმ წისქვილმა დამეჯახა და ერთდროულად რამდენიმეს ვცდები. ეს დაუჯერებელია. არა, არა, იმან დამიჭირა. მაგრამ ეხლა აქედან შემიძლია გავიარო. ო, იმან კარგად ამაფრინა. უნდა დავეშვა. წავედით. ზუსტად ასე. აქ უკუსვლით. დამზადა, რომ გავაგრძელო წინსვლა. აი მივდივარ. ო, ჯანდაბა, მაგრამ კიდევ რამდენ ხანს აპირებთ გზის დაბრკოლებას? ო, ეს წისქვილები ძალიან რთულია გასავლელად. თუმცა გუთრფელად რომ თქვა, ძალიან კარგად გამომდის. ეხლა აქედან გავაგრძელებ. ყველა მათგანს ვლახავ. რა საოცრებაა. უბრალოდ უნდა გავუძლო. წავედით. აქ შევდივარ. ო, ეს დარტყმა ძლიერი. მაგრამ შემიძლია გავუძლო. თუ თუ ამ მხრიდან გავაგრძელებ, ხო? უა! კარგი, ამ დათმასაც გავუძელი. და ეხლა რა ჯანდაბაა? უა! უა! მუდმივად მირტყამენ. მანქანა დიდხანს ვეღარ გაუძლებს. უნდა მივიდე რომ მანქანის დონე ავამაღლო. ასე რომ ვცდი კიდევ ერთხელ. მეტი ბორბალი და ბოლომდე აჩქარება. წავედით. ვა, მიდი, არ დავნებდები. გავაგრძელებ წინსვლას, გავაგრძელებ აჩქარებას შეუჩერებლად და ჩემს მიზანს აუცილებლად მივახცევ. ვა! მიუხედავად იმისა, რომ ეს წისქვილები არ მიშვებენ, მე საუკეთესო მანქანა მყავს, რომ ჩემი მიზნები შევასრულო. ვა! წავედით! უბრალოდ აქედან უნდა გავიარო. დიახ, აქედან გავაგრძელებ. წავედით! დიახ, გამომივიდა. და ბოლო წისქვილიც ახლახან გავიარე. ანუ, ნაკლზი ძნელი იყო, მაგრამ ჩემი მანქანა გაუძლო და აი აქ ვარ. როგორ მოგეწონა ეს? უკვე ვარ შენი 1000-იანი დონის მანქანის ღირსი. რა კითხვაა ეს, დარკ სონიკო? რა თქმა უნდა, კი! შენ წარმატებით გადალახე გამოცდა და ჩემი 1000-იანი დონის მაგარი მანქანა მთლიანად შენია. მადლობა. მეგობარო, დიდი სიამოვნებაა შენთან საქმიანი ურთიერთობა. და ახლა დროა ეს მანქანა გადავაქციოთ ამ მეორეთი დარკ სონიკის 1000-იანი დონის მანქანად. ასე რომ, წინ დარკ სონიკის ძალით! მე აგიწევ შენს დონეს 1000-მდე. დიახ. გმერთო ჩემო, ეს საოცარი იყო. ეს ნამდვილი დარკ სონიკის მანქანაა. 1000-იანი დონის. ეხლა შენი ნებართვით დარკ ნაგოს. მე მივდივარ სილვერთან ამ მაგარი მანქანით. აღარაფერი და არავინ შემაჩერებს. დიახ. ასე! და აი აქ ვარ. მოემზადე სილვერ, მე აუცილებლად მოვიპოვებ შენს 10,000-იანი დონის მანქანას. ძალიან მიხარია შენი ასეთი განწყობა, სონიკ. რადგან ეს დაგჭირდება თუ გინდა ჩემი 10,000-იანი დონის მანქანის მოპოვება. ძალიან რთული გამოცდის გავლა მოგიწევს. ყველაზე დიდ, საშიშ, სახიფათო ტრასაზე მოგიწევს გავლა. ყველაზე რთული და გრძელი მანქანის ტრასა, რაც კი მსოფლიოში არსებობს. ასე რომ წინ წადი, თუ ყველაფრის გადალახვა შეძლებ, ჩემი მანქანა მთლიანად შენი იქნება. ეს ყველაზე რთული გამოცდაა, რაც კი ოდესმე მინახავს, მაგრამ ჩემი დარკ სონიკის მანქანა არაფერს არ ეშინია. ასე რომ დავიწყებ ამ რამპით. ვა! ვაუ! ცუდად დავიწყეთ. უკვე რამდენიმე დაბრკოლებაა, როგორც კი დავიწყე. მაგრამ იცოდე, ეს ვერ შემაჩერებს. დიახ, პირველი დაბრკოლებები სრულად დავიცილე და ეხლა ყველაფერი რთულად გამოიყურება. მაგრამ თუ ვინმეს შეუძლია ამის გაგეთება, ეს მე ვარ. ასე რომ წავედით. აფრენის რამპაზე ვარ და აი მივდივარ. ვა! დედა ჩემო! თითქმის დავეცი. უი, ამას ვერ შევეჯახები. ეხლა უნდა გავაგრძელო წინ. წავედით. კარგი დაშვება. ეხლა ფრთხილად, რომ არ დავეცე. კარგი. ო, ზურგზე დავეცი, მაგრამ ეს არ მაჩერებს. ვაკეთებ ბრუნს და აქამდე მოვედი, დიახ. რას ფიქრობ ამაზე, სილვერ? ყველაფერს ვაკეთებ, რომ ეს ტრასა გავიარო და დამიჯერე. ამას აუცილებლად შევძლებ. ეხლა ამ რამპაზე გადავხტები და ცეცხლის ამ წრეში შევალ. რთულად ჩანს, მაგრამ თუ ვინმეს შეუძლია ამის გაკეთება, ეს მე ვარ, შდარკ სონიკი, ჩემი საოცარი მანქანით. წავედით! ამ აღმართს საუკეთესო დავივლი. ამ მხარეს შევბრუნდები. მეორე მხარეს აუჩქარებ. და როგორც ჩანს, აქ ისე უნდა დავაჩქარო. მაშინ ასე ვიზამ. ნახე ეს სილვერ, ნახე როგორ ვაკეთებ. დიახ! კარგი დაშვება და ტრასას ვაგრძელებ, რადგან ეს ნამდვილად ყველაზე გრძელი ტრასაა. მაგრამ ეს რა თქმა უნდა ვერ შემაჩენებს. ახლა ამ რამპაზე ჩავდივარ და იქამდე მივალ. დიახ, თული ნახტომები, თული მოხვევები, მაგრამ არაფერია ისეთი, რასაც დარკ სონიკი ვერ გააკეთებს. აქედან შევალ და იქიდან გამოვალ. ეს დაბრკოლებებიც არ არის ყველაზე რთული მსოფლიოში. მაგრამ შემიძლია ყველა მათგანი ორივე მხრიდან გადავლახო. ასე რომ წავედით. ახლა აქედან გავაგრძელებ და ამ რამპაზე ავალ. დიახ. ასე კეთდება საქმეები. შესანიშნავია. ახლა აქედანაც ავალ. ძალიან ფრთხილად რომ არ ჩამოვარდე, რადგან თუ არა ყველაფერი წყალში ჩაიყრება. მთელი ჩემი შრომა და პროგრესი. და აი აქ ვარ. ეხლა ამ მხარეს ტრიალდები. ვაუ, ეს თითქოს შებრუნებულ ტრასას გავს. მაგრამ აქედან მოვდივარ. წავედით! შემიძლია ეს! ო, ეს ბომბები საშიშია, მაგრამ მათაც დავძლევ. ეხლა გვერდიდან მოვდივარ. და აი აქ ვარ. ო, ეს ბურთი დამარტყავს. ვაუ, ეს აქაა რომ ყურადღება ამიფანტოს, მაგრამ აუჩქარებ და ერთს და მეორეს ავწდებიები. დიახ! მე გადავრჩები მიუხედავად იმისა, რომ მანქანა თითქოს თითქმის იშლება. ძალიან კარგად გამომდის. ეხლა მხოლოდ ზუსტად საჭირო დროს უნდა ავიდე და ბურთთან ერთად შევბრუნდე. ეს ძალიან მომწონს. იდეალურად გამომდის. ახლა ამ მახეებს ზემოდან გადავივლი. ო, შიგნიდანაც კი. უა, თუმცა საკმაოდ რთულია. მაგრამ თუ ზუსტ დროს დაველოდები, არა, როგორც ჩანს არ გამომდის. მოდი ვცდი ამით ახლავე. და აი და არა. წავედით! უა, კარგი. ეს საუკეთესო გზა არ იყო, მაგრამ მაინც შევძელი. ეხლა ვაჩქარებ და ერთი წუთი კედელზე უნდა ავიარო. ეს საოცარია. კარგი, მოიცადე. ფრთხილად უნდა ვიყო, რომ არ გადავარდე. მგონი კარგად გამომდის. კარგი, ერთ მომენტში თითქმის დავარდი, მაგრამ ეხლა იდეალურად გამომდის. ღმერთო ჩემო, საოცარია. და ახლა რა თქმა უნდა მაქსიმალურად დავაჩქარებ. ამ წისქვილებს აუვლი გვერდს, ისინი ჩემთვის პრობლემა აღარ არის. ჰეი, ვისწავლე როგორ გადაურჩე მათ. იმიტომ რომ მათ მთხორცნიან, მაგრამ მე შემიძლია შევძურე სადაც მინდა. ფრენით კი. ახლა როგორც ჩანს, აქედან უნდა შევძურე პირდაპირ ამ ხვრელში. იდეალურად. და ბოლოს დავეშვი. აქ დავეშვი. რას ფიქრობ ამაზე, სილვერ? ჩემი დარკ სონიკის მანქანა ღირსეულია თუ არა? სიმართლე რომ ვთქვა, მართლაც საოცარი იყო. სონიკ, შენ მოახერხე? ეხლა ჩემი მე-1000 დონის მანქანა მთლიანად შენია. გამოიყენე და გააუმჯობესე მაქსიმუმამდე. მადლობა მეგობარო. დროა ვნახოთ დარკ სონიკის 10,000 დონის მანქანა. დიახ, სიბნელე ფიერისგან სრულიად დაუმარცხებელი ახალი მანქანა ასე მომწონს და აი ჩემი ახალი დარკ სონიკის მანქანა მე-10,000 დონის. მგონია რომ ამით უკვე სრულიად მზად ვარ. ასე რომ მივალ დარკ შადოუთან და ნამდვილ გაკვეთილს მივცემ. და აი აქ ვარ, ბოლოს და ბოლოს. შადოუ, რა ჯანდაბა? რა არის ეს საბოლოო გამოცდა? გამარჯობა სონიკ, კეთილი იყო შენი მობრძანება საბოლოო გამოცდაზე, რომელიც გადაწყვეტს ვინ წაიღებს მეორის მანქანას. გეგონა რომ დამეხმარებოდი გამარჯვებაში და ჩუმად ეს იქნება გამოცდა და ვინც მოიგებს, ის წავა რბოლაზე დარკ შინ სონიკის წინააღმდეგ ორი მანქანის შერწყმით. ანუ აქ ბევრად მეტი დევს სასტორზე, ვიდრე მეგონა. ვიღებ გამოტევას, შედოუ. შემიძლია მოგიგო? ძალიან კარგი, რადგან რაც უნდა გააკეთო, ესაა მთელი ეს მილის გზა გაიარო. რგოლში შეხვიდე და იმ გზაზე სრული წრე დაარტყა. დაბრუნდე საფეხბურთო მოედანზე და გოლი გამიტანო ჩემს კარში. კარგი, რთულად არ ჩანს, სიმართლე რომ თქვა. თუ შენ მე რა თქმა უნდა, მეც გავაკეთებ ამას და ვინც პირველი გაიტანს გოლს, ის მოიგებს. ნახოთ, შეძლებ თუ არა ჩემს დამარცხებას, სონიკ. ეს შეჯიბრი უკვე დაიწყო და ერთ მინიშნებას მოგცემ. ამ ეტაპზე მე ვიგებ. ჰეი, ეს მოტყუებაა, წყეულო. ანუ სწრაფად უჯდები და ჩემს მხარეს მივდივარ. გეგონა რომ ამ პატარა უპირატესობით დამამარცხებდი. გეუბნები რომ არა. ეხლა ყველაფერს უდებ საქმეში, ხო? რა კარგი დაშვება, ჯანდაბა. ეხლა აქედან ვაჩქარებ და ყველაფერს უვლი გვერდს. წავედით! თუ ვინმეს შეუძლია შადოუს დამარცხება, ეს მე ვიქნები. უბრალოდ აქ უნდა გავაგრძელო. მგონია რომ ბარიერები დამეჯახება, მაგრამ არა, არ დავნებდები შადოუ. თუ ვინმეს შეუძლია შენი დამარცხება, თუ ვინმეს შენზე უკეთესი მანქანა ჰყავს, ეს მე ვარ. ასე რომ ყველაფერს ვდებ საქმეში. ღმერთო ჩემო, რა ნახტომია. ეს დაუჯერებელია. ახლა ბოლომდე ვაჩქარებ და შენ დაგეწევი შადოუ. წავედით! მაქსიმალური სიჩქარე და აქ უნდა შევბრუნდე. კარგი მოხვევა სრიალით და ბოლომდე ვაჩქარებ, დიახ? შადოუ არ ჩანს. ასე რომ ალბათ უკვე გაუსწარი. ახლა ყველაფერს ვდებ რომ გოლი გავიტანო და დაველოდო. მოიცა, ის შადოუ ბურთით ჩემს მოედანზეა. მოიცა შენ, არც კი იფიქრო, ფლანგზე გავალ და არ მოგცემ გოლის გატანის საშუალებას, დიახ. გეგონა რომ შენ გაიტან გოლს, შადოუ? უნდა გითხრა რომ არა. ეს ბუთი ჩემიას და მე გავიტან მას შენს კარში. წავედით! შესანიშნავია. ახლა მე გავედი წინ. უბრალოდ მანქანით უნდა მივიყვანო ბურთი მის კართან. ზუსტად ასე. ბურთი ხტუნავს. ეს ცუდია. უბრალოდ აქედან უნდა შეუტიო და წავედით, ის ვერ გადაარჩენს. აქედან შევბრუნდები, ავიღებ აჩქარებას და არა. გავაფუჭე. წავედით. ეხლა ისევ ხაზზე უნდა დავაბრუნო ბურთი. იდეა მაქვს. აქედან მოვალ და აქედან დავარტყავ. აი ეს. შადოუ. ეხლა კი ეს ჩემი შანსია. წავედით! აი ისიც! ბურთი ჩემიას და ეს გოლიც ჩემიას. დიახ! მოკლედ შადოუ, რას ფიქრობ? მომცემ შენს მანქანას და შეასრულებ დაპირებას? ჯანდაბა, ვაღიარებ სონიკ, სამართლიანად მომიგე, ჩემი მანქანა შენი იქნება. წაიღე, გამოიყენე და გააუმჯობესე როგორც შეგიძლია. გმადლობ მეგობარო, გპირდები რომ მექნება საუკეთესო დარკ სონიკის ასეული დონის მანქანა, 100,000. ასე რომ წინ წავიდეთ, ეს არის დარკ სონიკის ახალი მანქანა, დიახ, შეიკრიბეთ, შეერთდით და ნახეთ ეს. დიახ, ეს საოცარია, ეს დარკ სონიკის ასეული დონის 100,000 მანქანა შეუჩერებელია. გმადლობ შადოუ. ახლა თქვენი ნებართვით მივდივარ საბოლოო რბოლაზე. ვაპირებ გადავარჩინო მსოფლიო. და აი აქ ვარ. როგორც ჩანს, ზუსტად დროზე მოვედი საბოლოო რბოლისთვის. ჰა? მოემზადეთ, რადგან დარკ სონიკი აქ არის. ვაუ! ვაუ, ბოლოს და ბოლოს. ყველამ გაჩუმდით, რა ზარმაცი. იწყება საბოლოო ბნელი რბოლა. დარკ სინ სონიკი თავისი 999,000 დონის მანქანით და დარკ სონიკი თავისი 100,000 დონის მანქანით. 10 მილიონი დოლარის პრიზი და სასიკვდილო რბოლა, რომელიც იწყება 3-ში. 3 2 1. მარტივი, კარგი, წავედი. მივცე უპირატესობა იმ სულელ დარკ სონიკს. ეს რბოლა მთლიანად ჩემი იქნება. და რა თქმა უნდა, თუ გაბედავს და მომიახლოვდება, ჩემს მანქანას გამოვიყენებ და გავანადგურებ. შეგიძლია ამ სუპერ სიჩქარეს მიაღწიო. არა, ჯანდაბა, მან სტარტი მომიგო, ჩამეძინა, მაგრამ არაფერია. ეს მანქანა საკმარისად სწრაფია რომ დავეციო. თუმცა სინამდვილეში თითქმის 10 ჯერ მეტი დონე აქვს ვიდრე მე. მაგრამ არაფერია. თუ რამე მახასიათებს ისაა რომ არასდროს ვნებდები. წავედით, ვერ დავკარგავ წამებს მოხვევაზე. წავედით, ხო? კარგი, ეს საკმაოდ კარგად გამომივიდა. ასე უნდა გავაგრძელო. კიდევ ერთი მოხვევა. და ახლა ვერ დავთმობ ამას. მაქსიმალურად უნდა ავიჩქარო. თუმცა არა, კონტროლი დავკარგე. ძალიან სწრაფად მივდივარ. არა, რა ხდება? შეჩერების გარეშე შევეჯახე და ტრასიდან გადავედი. არა, პირდაპირ ზღვაში ვარდები. როგორც ჩანს, ეს ჩემი დასასრულია. უნდა ვცადო მანქანის ჰაერში მოძრაობა. თუმცა არა. არა, ზღვის სიღრმეში ვიძირები. ეს უდავოდ ჩემი დასასრულია. მხოლოდ აქ შემიძლია ველოდო სანამ დავიხჩობი და ერთი წუთით. ეს რა არის? ის იქ, სიღრმეში, სწრაფად. ვცდი მანქანის ტურბოს ჩართვას. თუმცა მანქანა უკვე აღარ მუშაობს, რადგან აშკარად გაფუფუჭებულია. და აქ მალე მივალ. ეს არის სიბნელის მთავარი ზურმუხტი. სწორედ ის აძლევს ბნელ ძალას ჩვენ ყველას. ეს ნამდვილი საბოლოო ზურმუხტია. რა მოხდება თუ მანქანა ზურმუხტზე დავდგამ და მივცემ რომ მთელ მის ძალას შეიწოვოს? ეს ბოლო იმედია. ერთადერთი არჩევანი მაქვს. ღმერთო ჩემო, ის მთელ ძალას ისრუდავს. ეს სიგიჟეა, არ მჯერა, რა ხდება? ღმერთო ჩემო, ეს დაუჯერებელია. რა გიჟური მანქანაა. ღმერთო ჩემო, მე ზემოთ ასვლას ვიწყებ. ეს დაუჯერებელია. ეს მანქანა წყალში არ ტყდება, ჰაერშიც არ ტყდება და არაფრით არ ტყდება. ეს ნამდვილი დარკ სონიკის მილიონი დონის მანქანაა. ასე რომ, წავედით. უნდა დავბრუნდე რბოლაში. აი აქ ვარ. სტოი! ღმერთო ჩემო, ეს დარკ სონიკის მანქანაა, ეს მილიონი დონის მანქანაა. სრულიად შეუჩერებელი ვარ ამ სუპერ მანქანით. აი ასე ტრიალდება და ასე იღებ კონტროლს. ეს ნამდვილი დარკ სონიკის მანქანაა და მე გადაგასწრებ სონიკის გარეშე. აი აქ ვარ, მიიღე ეს. ეხლა დროა ეს რბოლა მოვიგო, იმიტომ რომ არა, ის ზუსტად ჩემს უკანაა. აშკარა იყო რომ ასე მარტივად არ დანებდებოდა, მაგრამ არც მე ვაპირებ დანებებას. მე ვარ დარკ სონიკი და მე მყავს საოცარი მანქანა, მილიონი დონის. ასე რომ სცადე რაც გინდა, მაინც ვერ დამეწევი. ნახე რა მოსახვევებია და რა სიჩქარეა. წინ, აი ასე კეთდება საქმე. ის უკვე კონტროლს კარგავს. და მე ისევ აქ ვარ. ასე რომ მიდი, სცადე ყველაფერი, მაინც ვერ დამეწევი. ეხლა ამ მხარეს შევუხვევ. ახლა მეორე მხარეს შევუხვევ და დავამარცხებ წეულ დაქშინ სონიკს. ეს არის საბოლოო სწორი მონაკვეთი და ბოლომდე ავიჩქარებ. ის სწრაფია, მაგრამ ჩემზე არა, იმიტომ რომ მე ვარ გამარჯვებული. აბა ჩემო ძვირფასო დარქშინ სონიკო, ხომ ამბობდი რომ ეს სიცოცხლისა და სიკვდილის რბოლაა? მაშინ შეასრულე შენი დაპირება. არა, მოიცადე. მე ვამბობდი რომ იქნებოდა სიკვდილი და ძალიან კარგად გავატარებდით დროს. იცი რა? ჯობია წავიდე და აღარასდროს გნახო. კარგი? ნახვამდის. არა, შენი მანქანა ჩემიას და შენც. სიკვდილის რბოლა. აი ასე, ნახეთ უფრენა შეგიძლია. და შენ დოქტორ ეგმან, პრობლემა გაქვს თუ ამ პულტს დავიღებ, რა? არა, რა თქმა უნდა არა. სულ დარკ სონიკი ვიყავი, მაგრამ გთხოვ არ დამაზიანო. აი ასე მომწონს. ახლა ამ პულტს წავიღებ, რომ ყველაზე გაჭირვებულებს მივცე. იმიტომ რომ დარკ სონიკი რომ ვარ, ეს არ ნიშნავს რომ ცუდი ვარ. ჩემს შიგნით დადებითი სიბნელეა და ამით გადავრჩები. ამ დარკ სონიკის მილიონიანი დონის მანქანით სამყაროს გადავარჩენ. დიახ.